მოგესალმებით არხი ფაქტ ბლოგი და წარმოგიდგენთ სასაცილო მომენტებს და ფაქტებს ჩოგბურთში. ჩილიჩის ძლიერი მოწოდება და თუ ვერ ნახეთ რა მოხდა, შეგიძლიათ გადაახვიოთ ვიდეო. როგორც ხედავთ, ტკივილი საკმაოდ ძლიერია, გოგონას ცრემლები მოსდის. ეს კი შენელებულ კადრში, ნუ არა, ძალიან ეთკინებოდა რა თქმა უნდა პატარა გოგონას. ეს კი დიმიტროვი, რომელსაც ნერვები ძალიან ცუდ ზღეში აქვს, თუ რატომ ამას მალე გაიგებთ. Schwarzman does break then. Dimitrov's furious. But they have an immaculate set of tennis from Diego Schwarzman. Ну ман ძალიან გააღიზიან ამ საქციელით პუბლიკა, მაგრამ ღირსეულად შემოარტყა ხელი მსაჯს, მოწინა აღმდეგეს და დატოვა კორტები. Any forfeits? ეს კი როჯერ ფედერერის კურიოზული მომენტი, რომელმაც ვერ მოზომა მანძილი ბურთამდე და ჩოგანი აასილა ძალიან სასაცილოდ. ჩეხი ჩოგბურთელი გოგონა სინიაკოვა, რომელსაც ძალიან გამომწვევა დაცვი ამ მატჩში. Ну, როგორც არ უნდა ვთქვათ, ეს სპორტია, პრაქტიკულად კუპალნიკით თამაშობს გოგონა. მას თუ ისე ალბათ ბევრ კაცს გააღიზიანებდა. დააკვირდით შესვენებაზე, როდესაც მიდის, იხრება, ნუ. რაფა ნადალს რომ ფეხბურთელობა უნდა და აქაც დასტურდება. ეს შევია ხოლმე ესპანელს ესეთი საქციელები. ისევ რაფა ნადალი წყვილთა შეჯიბრში და ეს ვიდეო უკომენტაროდ. Руси чокбурцели гогона да миси мцрхнели. Ну эс массажия, раткма унда да чудис фикри ар შეიძლება, маграм цармодгенит майнц. ეს კი სერბი ჩოგბურთელი, დიდებული ნოვაკ ჯოკოვიჩი, რომელსაც ძალიან მაგრად გამოსდის მარია შარაპოვას პაროდია.